მხოლოდ ქართულის რუბრიკაში ქუთაისში მდებარე ჰოსტელისა და მისი სარესტორნო სივრცის შავი პომიდორის შესახებ გიყვები. შავი პომიდორი ჯერ რამდენიმე წლის წინ გამოჩნდა, შემდეგ პანდემიის თანმდევი გამოწვევების გამო ოპერირების შეწყვეტა მოუწიათ, ახლა კი უკვე ახალი სივრცე შექმნეს ქუთაისის ძველ უბანში საფიჩხიაზე. ობიექტის მთავარი კონცეფცია ურთიერთობების სივრცის შექმნაა და ჩვენს მის ისტორიას და სამომავლო გეგმებზე მოგიყვებით. ხოლო ქართული სპონსორია ფარმაცევტული კომპანია GM Pharm. კამბობენ თუ ეს ქალაქი შეიყვარე, ქუთაისი ორ მაგად შეგიყვარებს და დაკაფასებსო. აკავურებს მშობლიური ქალაქი განსაკუთრებულად რომ უყვართ და აფასებენ, ეს ახალი ამბავი არა. თუმცა ქუთაისის შეყვარება არც სტუმრად ჩასულებს უჭერთ. მრავალწლიანი ციტფოთი და ღემილის ისტორიებით სავსე ქუჩები, ადამიანები განცდებით და სახასიათო განწყობით. მოკლედ ყველაფერი ისე თითქოს შენც ამ რიონის ნაპირებზე გაშენებული ქალაქის ნაწილი ხარ. ასე აღმოჩნდა მაშინაც, როცა ელენე ზამთარაძემ, მარიამ რამიშვილმა და მაშიკო ზამთარაძემ საკუთარი საქმის წამოწყებაზე დაიწყეს ფიქრი. აუცილებლად იმერეთში და მით უმეტეს ჩვენ სეგმენტზე, აუცილებლად ან ტურისტებისთვის მინდა და ქართული სამზარეულოს მენიუს გაკეთება. მიზანი თავიდანვე მკაფიო იყო. უნდოდათ ისეთი სივრცე შეექმნათ, სადაც სოციალიზაცია მარტივი გახდებოდა. ამ ქალაქის მთავარი ხიბლი ხო ესაა ურთიერთობები. და დაიწყო შავი პომიდორის ისტორია. ერთი იდეიდან, ქუთაისში სტუმრად ჩასვლისას გაელებული აზრიდან, აქ ხომ არ გვეცადა. თან მაშინვე შეატყვეს, რომ ქალაქის სერვისის ნაკლებობას განიცდიდა. ხო და რატომაც არა, ცდად ღირდა. როლებიც გადაინაწილეს, ელენე და მარიამი სასტუმროს ნაწილზე ორიენტირდნენ, მაშიკო სარესტორნო სივრცეზე. არ მინდა და რაღაცა უბრალოდ მარტივად გამომძვრალიყავი და რაღაც ისეთი კერძები გამეკეთებინა, ამიტომ ცოტა რაღაცნაირად ისტორიასაც გადავხედე და აღმოაჩინე, რომ 40-იან, 60-იან წლებამდე აქ ამ უბანში, ამ სახლშიც კი ებრაელები ცხოვრობდნენ. შავი პომიდორის შექმნის პროცესი ცალკე გრძელი ისტორიაა. ჯერ ძველ ებრაულ უბანში, საფიჩხიაზე, საკუთარი სახლის შეძენა, შემდეგ მის დიზაინზე ფიქრი, მესამე სართულის დაშენება, სარესტორნო სივრცის შექმნა, ეზოს მოწყობა. მოკლედ, ყველაფრის გათვლა, რაც სტუმრებს კომფორტს და ურთიერთობისთვის შესაფერის გარემო შეუქმნიდა. თან მათთვის კერძებიც ისეთი უნდა შეექმნათ, ზოგს თუ ქუთაის რომ გაახსენებდა, ზოგს კი უბრალოდ ამ ქალაქის გემოს გააცნობდა. შევხვდი ქუთაისში მცხოვრებ ებრაელებს. ზოგი სულ არ ცხოვრობს აქ და ესე WhatsApp-ით და იმით ვეკონტაქტე, ზოგს პირადად შევხვდი, ზოგთან მივედი სახლში, ისე ზოგთან სადღაც აქვე უბან იმაში სინაგოგაში ვიყავი, იქაც გავესაუბრე, ვისთანაც შემეძლო, მოკლედ ყველას მოუკითხე, რას ამზადებდნენ. და შემდეგ ეს მენიუ შევადგინე მაგ ინსპირაციით, რასაც ისინი მიყვებოდნენ, რასაც აკეთებდნენ. ასეც დაიწყო. ძველი კერძებით, თუმცა საკუთარ ფანტაზიაზე და გემოვნებაზე მორგებულით. ხენაგი ღომით, ჩოლენტი და სხვები. ტურისტები მოდიან. მენიუში მათთვის უცნობი კერძების დასახელებებს კითხულობენ. შემდეგ გარკვევენ რა არის, რომელი ინგრედიენტები აქვს. ისინიც რისკავენ და მოსწონთ. განსხვავებული გემოები, აქამდე უცნობი კომბინაციები, მოკლედ ექსპერიმენტით და კვლევით დაწყებული ამბავი ამართლებს. ეს იმას ამბობ, რომ ეს ჯერ მხოლოდ დასაწყისია და სულ ესე აღვიქვავ, რომ ეს გამოხმაურებაც და ესეც რომ დადებითი არის, ესე უნდა გაგრძელდეს და განვითარდეს. ყველა საქმეში ხომ მთავარი ამ საქმის სიყვარულია. მაშიკოც, რომელმაც საფიჩხიაზე ლამის კარდა კარიერა და ამბები შეაგროვა, თავის სტუმრებისთვის კერძების მომზადებას უბრალოდ სამზარეულოში ფუსფუსად არ აღიქვამს. ეს რიტუალია, რომელსაც წინ დიდი ისტორიები უძღვის. ებრაელებს აქვს ეგეთი წესი, რომ შაბათს აქვთ, ან საერთოდ არაფერს არ აკეთებენ, ზოგი შუქსაც არ ანთებს, ანუ გაზქურასაც არ ანთებენ, არაფერს ესეც არ იმაშობენ, არც მუშაობენ, არაფერს არ აკეთებენ, ისვენებენ.
და რაღაცნაირად მოიგონეს ესეთი ხრიკი, დაჰაკეს. მოიგონეს ეგეთი ხრიკი, რომ პარასკევს საღამოს საქონლის ხორცს დებდნენ ესეთი ჭურჭელში, ერთ-ერთ რაღაც ქვაბის სახეობაში დებდნენ ლობიოსთან, მუხუდოსთან და სხვა ინგრედიენტებთან ერთად ათავსებდნენ, სითხესაც უსხავდნენ და ღამე ღუმელი, რომელიც მათ გათფობისთვის ჰქონდათ, იმაში დგავდნენ. ეს კერძი მთელი ღამის განმავლობაში მზადდებოდა და შაბათს ერთადერთი ცხელი კერძი ჰქონდათ მხოლოდ ეს. შავი პომიდორი კი მაინც ტურისტული ლოკაციაა. ჩვენი ყოფნისას ეზო, ვერანდა, მოკლედ ყველა სივრცე ევროპელი მოგზაურებით იყო სავსებ. დასაწყისში ჩაფიქრებული იდეა შექმნათ ურთიერთობების ადგილი ნამდვილად გამოვიდა. სრულიად უცხო ადამიანები, რომლებიც ქუთაისის ერთ პატარა უბანში, ერთ ჭერქვეში აღმოჩნდნენ, საღამოებსაც ერთად ატარებენ. თბილისიდან მოვიფიქრე, რომ აქ ჩამოვსულიყავი და აქ რაღაცას ვაკეთებ და მაინც აქაურობისთვის ყოველთვის სტუმარი ვარ. შესაბამისად რაღაცა სიახლის შემოტანაც ერთ-ერთი ჩვენი მიზანი, ასე ვთქვათ, აქაურობისთვის. მაშიკო ყვება, რომ შავ პომიდორში სულ რაღაც ხდებოდეს, მათი გეგმის და ხედვის ნაწილია. ადამიანებს, რომ აქ მოსვლა უნდოდეთ, რაღაც განსაკუთრებული უნდა ეგულებოდეთ. ეს გუნდის ყველა წევრს გააზრებული აქვს. წისქვის და მოქმედების გარეშე, რომ დასახულ მიზნებს ვერ მიაღწევენ, იციან. ხო და ამიტომ წინ დიდი სამოქმედო გეგმა აქვთ გაწერილი, რომელზეც ყოველდღიურად მუშაობენ, ძალებს არიშურებენ, ახალი ღონისძიებებისთვის და თანამშრომლობებისთვის ემზადებიან. და ეს ისტორიებით შექმნილი ადგილი სულ უფრო მეტ ახალ თავგადასავალს აგროვებს. თქვენს მოინიშნეთ, შავი პომიდორი, ქუთაისი, იმერეთი. ქართული სპონსორია ფარმაცევტული კომპანია GM Pharma.